ღია და მონაწილეობით საჯარო მართველობის შესახებ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა გამართა. კონსულტაციები ორგანიზებულია საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ, რომელიც მიზნად ისახავს საზოგადოებისთვის ორი წლის მანძილზე მთავრობის მიერ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ ინფორმაციის მიწოდებას. რაც შეხვედრის ორგანიზატორთა თქმით, გამჭვირვალე და ღია მართველობის უზრუნველყოფას ემსახურება. თითოეულ მოქალაქის მოსაზრება და მისი იდეა გვინდა რომ აისახოს სამსამოქმედო გეგმაში. რაც თავისთავად ხელ შეუწყობს ღია მართველობას, ანგარიშვალდებული მართველობის ჩამოყალიბებას და რა თქმა უნდა მოქალაქეების აქტიურობის და მათი ჩართულობის ხარისხის გაზრდას. შეხვედრას ესწრებოდნენ რეგიონში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე საჯარო მოხელეები. ხელისუფლება ემსახურება ხალხს და ხალხი უნდა იყოს მაქსიმალურად ჩართული ამ პროცესებში, იმიტომ რომ ბიუჯეტს საერთოდ კანგარ უნდა განკარგავდეს ხალხის ხელისუფლების მეშვეობით. ხელისუფლება ამ შემთხვევაში არის დაქირავებული ხალხის მიერ და იგი ანგარიშვალდებულია ხალხის წინაშე. ფიქრობ რომ ხალხმა უნდა იცოდეს ნებისმიერი ინფორმაცია ჩვენ გვაქვს საკუთარი ვებგვერდი, სადაც თითქმის ვაქონებთ თხოვნა ყველანი ინფორმაციას, თქვა იმ პროგრამებს, ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ასევე სხვადასხვა ინფორმაციას, ასევე ვიცით რომ დამსწრეთ აზრით აღნიშნული ღონისძიების მიზანი და მისი განხორციელების გზები საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ ვინა მოვისმინოთ მოსახლეობის იდეები თუ რა არის მნიშვნელოვანი, რა შეიძლება იქნას გათვალისწინებული ახალ სამოქმედო გეგმაში და შემდგომ უკვე ეს აისახება და ორი წლის განმავლობაში საქართველოს მთავრობა სამოქალაქო სექტორთან ერთად განახორციელებს ამ ვალდებულებებს. შიდა ქართლის რეგიონამდე მსგავსი სახის შეხვედრა პირველად კახეთში მოეწყო.